რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისების მიმწოდებლებთან საინფორმაციო სახის შეხვედრა გაიმართა. ძირითადი აქცენტი ვაქცინაციის მნიშვნელობაზე გაკეთდა. ღონისძიებას გაეროს მოსახლეობის ფონდი, დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან და ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ატარებდა. მხარეებმა შეიმუშავეს რეკომენდაციები ორსულებისთვის COVID ინფექციის მართვასთან დაკავშირებით. ყოველივე ამას პრაქტიკაში გატარების ხელშესაწყობად პარტნიორების სამუშაო შეხვედრებს საქართველოს სხვა რეგიონებშიც გამართავენ. Globalურად მზარდი მტკიცებულებების მზარდი რაოდენობა აჩვენებს, რომ ორსულები შეიძლება იყვნენ სწორედ მომატებული რისკის ქვეშ, იმისათვის რომ მათ ისინი დაავადდნენ მძიმე ფორმის COVID ინფექციის გამოვლინებებით, შედარებით არაორსულ ქალებთან. Ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას, რომ ორსულები უნდა იყვნენ განსაკუთრებული სამიზნეჯი გუპი და განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში. აუცილებლად უნდა ამაღლდეს ასევე ვაქცინაცია, რაც დამოკიდებულია მოსახლეობაზე და მოსახლეობის პასუხისმგებლობაზე. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათ მივაწოდოთ უახლესი ინფორმაცია, რომელიც დაფუძნებულია სხვადასხვა საერთაშორისო მტკიცებულებებზე.